ებდა რებს არის ახოდა რა პირიდან არ ამოდიოდა რასთან აკეთებდა პასუხი არ უნდა გავცეთ რა გინათ ეს გამოგიყვანდა ნუ განგრიოთ და მოკლა თუ რა გაკეთოთ გამაგებინეთ რა გაჩერდი ბიჭო გაჩერდი რა შენ გაჩხელებს ნუ იქნებ შენ არ გელაპარაკები მე არ გელაპარაკები გაგაფრთხილე ხო თუ გინდა აგერ მოდი 1-2 სიტყვას გეტყვი და მიხვდები რას გეუბნები ასა სამარცხინოს გაკაც გამოკაცები რა უბედურება ასმი არ მომწოს მარა ნუ ამოდი ხართ იქამდე საცხუბო მოედანის კი არ არის ნორმალურად კაცმალო იცხუბა და ვის უნდა იცხუბი და დავიდარაბა ბატონო ზაზალ კითხვას როსვამთ რა ვქნაო რა გავაკეთო რა უნდა ქნათ და ჩვენთან ერთად უნდა იმოქმედოთ რომ ეს რეზოლუცია გამოვიდეს კენჭის ყრაზე შეფასდეს ამათი მართლობა როგორც დანაშაულებრივი რეჟიმი სათანადო საქმეების გამოძიება დაიწყოს და ეს დაპირისპირება ეს რადიკალიზმი ეს პოლარიზაცია ეს ფარული სამოქალაქო ომი პირდაპირ თქვათ რაც მიდის რეალურად დამთავრდება ძალიან ლამაზად მე მინდა მადლობა მადლობა და კიდევ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენ თანამოქალაქეებს რომლებმაც აი ეს ხიფათი ძალიან ზუსტად იგრძნეს და დადგნენ იქ სადაც უნდა დამდგარიყვნენ მიუხედავად წენისა მიუხედავად გულაცრუებისა და აი მეორე ტურში სწორედ მათი მეშვეობით მოხდა ის რომ ჩვენ ეს ხიფათები ფაქტურად ავიცილეთ მინდა მელიას აქედან უთხრა რომ შვილო გაც დაუწიე და ნუ თავხედობ და ნუ უზრდელობ პარლამენტში. თქვენ მადლობა გადაუხადეთ მოძალადებს, იმიტომ რომ ეს არჩევნები შეფასდა როგორც ძალადობრივი გზით ჩატარებული არჩევნები, ის არ შეფასებულა როგორც თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და თქვენს მიერ ძალით გაყვანილ სალომე ზურაბიშვილს არ აქვს დემოკრატიული მანდატი. ეს კარგად უნდა იცოდეთ.